ოპოზიციის შეთანხმება მართლმსაჯულების რეფორმაზე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დღეს ხუთმა ოპოზიციურმა პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ, ევროპულმა საქართველოს სტრატეგია აღმაშენებელმა გირჩმა და ერთიანმა საქართველომ ხელი მოაწერეს დოკუმენტს, რომლითაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების დამარცხების შემდეგ მართლმსაჯულების სისტემის რეალური დამოუკიდებლობისა და ნდობის გაზრდის მიზნით რეფორმები უნდა განხორციელდეს. ერთ-ერთი ასეთი რეფორმა კი ოპოზიციის ხმის შინაგან საქმეთა სამინისტროს სუსისა და прокуратурის ფუნდამენტური ცვლილებები იქნება. დღეს ხელი მოვაწერეთ სამი, ასე ვთქვათ, სამი მიმართულებით რეფორმირებას და შევთანხმდით ოპოზიციური პარტიები და დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა ოპოზიციური პარტიები შემოგვიერთებიან. ეს იყო ძალიან გრძელი პროცესი, რთული პროცესი შეთანხმების, მაგრამ ეს რეფორმა, რომელიც ახლა აქ არის ასახული ამ ფურცელზე, სრულად ჯდება იმ პოლიტიკურ პლატფორმაში, რომელიც გვაქვს, მაგალითად, ჩვენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ასე ვთქვათ, მართლმსაჯულების რეფორმირების მიმართულება. ისი რასაც შეცვლის არის ის, რომ მოიშლება ერთიანი ცენტრალიზებული სისტემა მართლმსაჯულების, რაც თავის დროზე 100 წლის წინ აგვიწყვეს კომუნისტებმა. მათ პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო ჭირდებოდათ არა ადამიანების შორის კონფლიქტების აღმოსაფხველად, არამედ ჭირდებოდათ იმისთვის, რომ ადამიანები დაემონებინათ. ანუ მათ ჯარისკაცების ნაცვლად პოლიცია, პროკურატურა და სასამართლო გამოიყენეს ადამიანების დასამონებლად. აქით ამ შეთანხმებით ჩანს, რომ ეს სისტემა ინგრევა. უპრეცედენტო ფაქტია, როდესაც ოპოზიცია წინასწარ თანხმდება, რომ აი ამ პრინციპებს განახორციელებს ამ შემთხვევაში მართლმსაჯულების რეფორმაში. და მეორე არის თვითონ პრინციპები, ეს არის სამი ქვაკუთხედი. პირველი, ეს არის ღონისძიებები, რომელიც ხელშეუწყობს საქართველოსი წესრიგის დამყარებას. ეს არის გამოძიების ბიუროს შექმნა, ეს არის პროკურატურისთვის გამოძიების ფუნქციის ჩამორქმევა და მხოლოდ სასამართლოში წარმომადგენლობის დატოვება და ასევე პოლიციის დეცენტრალიზაცია.